საღამში დობის თქვენ უყურებთ გადაცემა #s დღევანდელ გადაცემას გაუძღობით ჩვენ მალხაზ რეხუაშვილი და მარი ბოლქვაძე. მოგესალმებით და მოკლედ გაგაცნობთ დღევანდელ #s. დღეს საპატიმრო დატოვა ივანე მერაბიშვილმა საქართველოს ყოფილმა შინაგან საქმეთა და პრემიერ-მინისტრმა. მან საყრობილეში ერეწოდებულ მატროსოვზე 6 წელი და 9 თვე გაატარა და გამოსვლის შემდეგ საკმაოდ ხმაურიანი განცხადება გააკეთა თამთა მიქელაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორი იქნება. ჩვენი Skype სტუმარი 26 მაისის დარბევის საქმეზე საიას მიერ 2011 წელს გამოქვეყნებული კვლევის ერთ-ერთი ავტორიცაა მოდროულად. გადაცემის მეორე ნაწილში სამხრეთ კავკასიაში ქალთა გაძლიერების რეგიონული კონფერენციის შესახებ ვისაუბრებთ. კონფერენცია დღეს იმართებოდა და მისი ორგანიზატორები ორგანიზაცია შემოქმედებითი კავკასია. ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი გელა სული და ნათია ბუკია პროექტ არტბიტის თანადამფუძნებელი შემოგვერთდება ეთერში დღევანდელ გადაცემაში ვისაუბრებთ აქცია სირცხვილიაზეც. 20 ივნისის მოვლენებიდან ზუსტად 8 თვე გავიდა და დღეს მარიამ ბაჯელიძესთან ერთად შევაფასებთ სამოქალაქო აქტივისტების მიერ ამ დროის განმავლობაში განვლილ გზას. ახლა შეგახსენებთ, რომ ჩვენი პირდაპირ ეთერი შეგიძლიათ იხილოთ Facebook-ის გვერდზეც, ჩვენ ველოდებით თქვენს წერილებს და კომენტარებს დღევანდელ #s-თან და თქვენთვის საინტერესო სხვა თემებთან დაკავშირებით და დავიწყოთ პირველი #-ით მერაბიშვილის გათავისუფლების თემით. საქართველოს ყოფილი შინაგან საქმეთა და პრემიერ-მინისტრის წინააღმდეგ პროკურატურამ გამოძიება ხელისუფლების შეცვლის შემდგომ დაიწყო და მას რამდენიმე საკითხზე დავებოდა თანხის გაფლანგვით დაწყებული და გირგვლიანის მკვლელობით დამთავრებული. საბოლოო ჯამში სასამართლომ მერაბიშვილს ჯერ წინასწარი პატიმრობა შეუფარდა, ხოლო შემდგომ პატიმრობა. მერაბიშვილმა ციხეში 6 წელი და 9 თვე გაატარა. მერაბიშვილმა საპატიმრო დღეს დილით დატოვა, მას ციხის კართან მხარდამჭერები, ყოფილი თანაპარტიელები და ჟურნალისტები ელოდებოდნენ. ციხიდან გამოსულმა ყოფილმა მინისტრმა ხელისუფლების შეცვლა 1 წელიწადში იწინასწარმეტყველა და საკმაოდ რადიკალური განცხადებები გააკეთა. თამთა მიქელაძე, ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორია ჩვენი Skype სტუმარი, რომელსაც ხედავთ უკვე, რომ არის ხაზზე და მაყურებელს შევახსენოთ აქვე, რომ თამთა არის უკვე ახსენე იმ ანგარიშის ერთ-ერთი თანაავტორი, რომელიც 2011 წელს გამოქვეყნდა 26 მაისის დარბევასთან დაკავშირებით. თამთა, საღამოშიდობის. საღამოშიდობის და მიესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მადლობა გადაგიხდით, რომ მონაწილეობთ ჩვენ გადაცემაში და დავიწყოთ პირდაპირ დღევანდელ თემაზე საუბარი. საკმაოდ საინტერესო რეაქციები მოჰყვა ვანო მერაბიშვილის გამოსვლას ციხიდან. მან დაანონსა პრინციპში პოლიტიკაში დაბრუნებაც და მაინტერესებს პირველ რიგში სწორედ ამაზე რომ ვითხრათ, როგორ აფასებთ ვანო მერაბიშვილის დაბრუნებას პოლიტიკაში, რამდენად აქვს მას მორალური უფლება იბრძოლოს მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრობისთვის კიდევ. დიახ, ზოგადად უნდა ითქვას, რომ ბოლო პერიოდში ჩვენი პოლიტიკური ველი მკაცრად პოლარიზებულია ორი ძირითადი პოლიტიკური ჯგუფი, ეს იქნება ქართულიოცნება, ნაციონალური მოძრაობა და მასთან დაკავშირებული სხვა პოლიტიკური ჯგუფები. უნდათ ცდილობენ შექმნან საგანგებო მდგომარეობის რეჟიმი და არჩევანის გარდუალობის პირობები შეგვიქმნან და გარკვეულწილად უნდა ითქვას, რომ ერთმანეთით არსებობს ეს ორი პოლიტიკური ჯგუფი და რეალურად თანამწუხარად არ არსებობს ძლიერი ალტერნატივები, რომელიც ახალი ტიპის პოლიტიკურ წესრიგს, ახალ პოლიტიკურ იდეებს შემოიტანა ჩვენს რეალობაში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია პოლიტიკურ წესრიგში დააბრუნებდა ჩვენი საზოგადოების და ხალხის რეალურ ინტერესებს, უხილავს და საჭიროებებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში არსებობს. ამიტომ ჩვენ ხედავთ ამ ორ ძირითად ამ პოლიტიკურ დაპირისპირებულ პოლიტიკურ ჯგუფებს შორის მუდმივად წინამდებარეობს პოლიტიკის რადიკალიზების მცდელობა, რაღაცა რევოლუციურ სცენარებზე მუდმივად ლაპარაკს ან ირიგით რეპრესიის პოლიტიკის გამოყენებას ამ შემთხვევაში ხელისუფლების მხრიდან და ჩვენ ხედავთ, რომ საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, მოსახლეობის 50%-ზე მეტი საერთოდ არ ახსენს საკუთარი თავის იდენტიფიკაციას არსებულ პოლიტიკურ ჯგუფებთან და ისინი ახალი ალტერნატივის მომენტში არიან. და ჩვენს ქვეყანაში ძალიან დიდი მდგომარეობაა, ეს არის მკვეთრი სიღარიბე, ღრმა ეკონომიკური სხვა განათლების სისტემის ჩავარდნა, სოციალური სისტემების მოშლა და ამ პირობებში ჩვენ ხედავთ, რომ იმ რეალურ საჭიროებებს, რომელიც ჩვენ საზოგადოებაში ერთ-ერთი პოლიტიკური ჯგუფი წესრიგში არ აყენებს და ერთმანეთთან მტრობის რეჟიმში არიან ისინი გადასულები და ამავდროულად შეიძლება ითქვას, რომ ისინი ჩვენ არც კი წარმოგვადგენენ, იმიტომ რომ პოლიტიკურმა პარტიებმა ჩვენს რეალობაში დიდი ხანია უარი თქვა ეს დემოკრატიული ორგანიზების
დეცენტრალიზებული მუშაობის საზოგადოებასთან ურთიერთობის ძებზე, ისინი ძალიან ვიწრო ელიტური ჯგუფების მიერ იმართება ძირითადად მედია აპარატის გამოყენებით. სწორედ ამის გამო, რომ პოლიტიკიდან განზრდილია ხალხი, განზრდილია პროგრესული პოლიტიკური იდეები, მორალი, ჩვენ ვხედავთ საკუთარი პოლიტიკოსები როგორ ახერხებენ ეთის მხრივ გადაწერას, წარსულის და რეალობის გადაწერას და მედია პროპაგანდის გამოყენებით, რათა კვლავ პოლიტიკური სიცოცხლის დაბრუნებას. და მე მგონია, რომ ბატონი ბანომერაბიშვილი სწორედ ამგვარი მაგალითია. შეიძლება ითქვას, რომ მის ბიოგრაფიაში არის ძალიან ბევრი მძიმე ზუსტად ამაზე უნდა კითხოთ, ანუ დეტალებში რომ ჩავიდეთ იმ საქმეების, რაც ვანო მერაბიშვილს უკავშირდება, ჩვენ 26 მაისი ვახსენეთ და აი ამ 26 მაისის შესწავლის ანგარიშის ერთ-ერთი თანაავტორი თქვენც ხართ და ალბათ დეტალურად იცნობთ ამ საქმეს. თუმცა მოდი დავიწყოთ 7 ნოემბრის საქმით. მედიის წინააღმდეგ იყო 7 ნოემბრის აქცია, როცა შეიჭრნენ იმედში და დაარბიეს ტელეკომპანია იმედი. იმედის დარბევის მიწევება და იმ ვანო მერაბიშვილის უკან პოლიტიკაში მიღება რა მესიჯებს შეიცავს თქვენი შეფასებით? იცით, ხო, ასე როცა ჩამოთვლით ამ საქმეებს, ხო, ბუნებრივია ჩვენ შეგვიდა 7 ნოემბერი გავიხსენოთ 26 მაისი, ფაქტია გირგვიანის საქმეს გადაც, ვთქვათ, მაშინდელი შეგახსენეთ სამინისტრო და თქვენ ვანო მერაბიშვილის ინტერესები ძალიან დომინირებდა და პრობლემური და ძნელობრივი კავშირები ჩანდა. რა თქმა უნდა, ეს ჩვენი ისტორია არ უნდა დაგვავიწყდეს. თუმცა მთლიანად რა იყო ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკის და მართვის მთავარი პრინციპი, ხო? ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ მათ ეკონომიკურ პოლიტიკაზე, რომ ეს ნეოლიბერალური იდეებზე იდგა, რომელიც იდეათ იდგა სახელმწიფო სოციალური პასუხისმგებლობის დინამიზაცია და ჩვენი ქვეყნის დიდ საინვესტიციო ბაზრად ქცევა, სადაც ადამიანების ინტერესებს და მეტად სწორედ საგარეო ინვესტიციების და ინვესტორების ეკონომიკური მიზნების ინტერესები დომინირებდა. ეს იყო სწრაფი განვითარება, რომელიც არ გულისხმობდა ამ რესურსების და საჯარო თუ სოციალური სიკეთების გადანაწილებას სხვებისთვის, მაგრამ ის თავის საფუძველში გულისხმობდა არსებული სოციალური და ეკონომიკური წუხილების შეკავებას სწორედ რეპრესიული გზებით, ხო? ძალიან ხშირად სწორედ ოპოზიციის მართალია მაშინდელი ოპოზიცია საკმაოდ მარგინალური სუსტი იყო, მაგრამ მათი მთავარი მიზანი იყო სწორედ ამ ოპოზიციის განადგურება საჯარო სივრცეებიდან მათი განდევნა და ყველაზე მთავარი აიყო ის, რომ ყველა მათი დიდი პოლიტიკური გადაწყვეტილების უკან იდგა მსხვილ შეწირვის პარადიგმა. რომ არსებობდა რაღაცა განვითარების დიდი იდეა, რომელსაც შეიძლება და ადამიანებს უკვე შეწირვოდნენ. ამიტომაც აი ეს რაღაცა გუამების როცა ლაპარაკობთ დარბევებზე, სისტემ დარბევებზე, სწორედ ეს იყო, რომ არსებობდა პროგრესული ვიწრო ჯგუფი, ელიტა, რომელსაც უნდოდა რომ გამოიყვანა ახალი პოლიტიკური სუბიექტი, ახალი ქართველი, რომელიც უნდა მოეთვინიერებინა, ის დისციპლინირება უნდა მოეხდინა და ამაზე სისტემა მიდიოდა ყველაფერზე. სასჯელ აღსრულებაში ადამიანების დალაგობის პრაქტიკიდან დაწყებული, თქვათ იგივე პოლიციის მხრიდან ძალის აშკარა გადამეტების შემთხვევით ქუჩაში უკვე აქციების დარბევები. და ამ ფონზე, როცა ჩვენ ინდივიდუალურ დარბევებს და დანაშაულებს ვლაპარაკობთ, არამედ საერთოდ არც იმ დროინდელი პოლიტიკური წესრიგის ფუნდამენტებზე და საფუძვლებზე და მაშინ, როდესაც ეს არ არის გადააადრებული ამ პოლიტიკური წესრიგთან, ესენი მუდმივად ცდილობენ პოლიტიკურ ინკარნაციას და ამ პარსულის ბაქროვას, ეს ჩემთვის ძალიან დიდი პრობლემაა. თუმცა ბუნებრივია, რომ შემოდის ქართული ერთობის პასუხისმგებლობის სექტორი. თამთა, გასაგებია. ის არგუმენტი, ჩემთვისაც მისაღებია მაგალითად არგუმენტი, რომ აი ქართული ოცნება გამოიყენებს ეხლა ამას და მოდი რაღაცა არ გვინდა ამ თემაზე საუბარი, მაგრამ როგორ არ გვინდა, მნიშვნელოვანია გქონდეს პოლიტიკური მეხსიერება. მაგალითად, ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ თუ რაღაცა 2030 წელს სხვა ხელისუფლება იქნება და დღეს ვინც მედიის დევნაშია ჩართული, ის ადამიანები იქნებიან დასაცავი. ჩემთვის წარმოუდგენელია, რომ აი ის რაც დღეს ხდება ქვეყანაში დამავიწყდეს. პოლიტიკურ მეხსიერებას რა მნიშვნელობა აქვს, როდესაც საუბრობთ პოლიტიკურ პროცესზე? რამდენად მნიშვნელოვანია გვახსოვდეს თითოეული პოლიტიკური პარტიის თუ თითოეული პოლიტიკური პირის წარსული იმისთვის, რომ რაღაც გადაწყვეტილებები მივიღოთ, პოლიტიკური გადაწყვეტილებები მივიღოთ მიმდინარე პროცესების დროს? რეალურად ეს არის დილემა, რომლის წინაშეც ჩვენ საზოგადოება დგას და რომლის სიმწვავე კიდევ უფრო მეტად გამოჩნდება, როცა კიდევ საშენ ოპერადი მოახლოვდება. თუ ჩვენ რეალობაში ახალი პოლიტიკური
ფაქტები არ გაჩნდნენ, რომელიც ამ პოლარიზებულ და მორალურად თუ პოლიტიკურად გაკოტრებულ ორივე პოლიტიკურ ძალას ეკითხება ქართულიობა თუ ნაციონალური მოძრაობა დაუპირისპირდება და ახალ პოზიციურ ალტერნატივას არ შექმნის, ანუ თუ ჩვენ ამ რეალობაში ვხდებით, ეს ნამდვილად ჩვენ მუდმივად გვექნება ეს მორალური დილემა, რა შეიძლება გავაკეთოთ. ვიღაცები ამბობენ, რომ ისეთ მთავარი ეხლა მთავარი პრობლემაა ის, ვისაც აქვს მეტი ძალაუფლება და ეს ძალაუფლება ამ შემთხვევაში აქვს ბატონ ივანიშვილს, რომელსაც აქვს სახელმწიფო ინსტიტუტები ხელში, მას აქვს მათ შორის რეპრესიული ინსტიტუტები ხელში და ამავდროულად ის ყველაზე დიდი ინვესტორია და რეალურად კორუფციული მექანიზმებით მართავს ქვეყანას. ხო, რეალურად ივანიშვილის მართლობის სისტემა დღეს უკიდურეს კრიზისში შევიდა, მან ერთი ნაბიჯით განვითარება კიდე მოიტანა, გარდა იმისა, რომ რაღაც ეტაპზე უფრო მეტი თავისუფლების და პოლიტიკური პლურალიზმის რაღაცა ტიპის გარემო იყო შექმნილი, მაგრამ ბოლო ერთი წელია ჩვენ ამ კუთხითაც აშკარა გავარესებაზე ლაპარაკობთ, ხო? და მეორე კუთხე გვაქვს ნაციონალური მოძრაობა, ძალიან ძიმე პარსული, რომელიც გადააზრება და რეფლექსირება სამპარტიის შიგნით არ მოხდა და შეიძლება ხოლმცირები რაღაცა დარღვევებიან გადაჭარბებები აღიარონ. ამიტომ რა თქმა უნდა ჩვენთვის არსებითი საშუალებაა ჩვენ ახალი ტიპის პოლიტიკა გვინდა, ჩვენ სახალხო პოლიტიკის შემოსვლა გვინდა, ხო? ეს საზოგადოებრივი პროგრესული თავისუფლების თანასწორობის, სოლიდარობის, სოციალური სამართლიანობის იდეებს დააფუძნება და არ შეიძლება ჩვენი თაობა მუდმივად იყოს ვერაბიშვილის, ააკაშვილის და ივანიშვილის და გახარიას რაღაც ყოლობაში, ხო? ეს გარღვევა ჩვენთვის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანია. და სწორედ ამისთვის არის მნიშვნელოვანი, ჩვენ შეგვეძლოს არა ინდივიდუალური გადაცემების დამახსოვრება, არამედ ის კრიტიკული ანალიზი, თუ ეს პოლიტიკური წესრიგები როგორ ოპერირებენ რის ხარჯზე, ხო? ხანდახა ჩვენი სიცოცხლის, ჩვენი განვითარების ხარჯზე, და ეს ბუნებრივია, რომ არ მეტაგაუტყდეს, მაგრამ ამ შელობაში მე ვფიქრობ, და მნიშვნელოვანია ბალანსის დაცვა და თქვა იმის თქმა, თუ ვინას ამართლებს და როგორ ამართლებს დღეს ნაციონალურ მოძრაობას, ხო? და ამ შემთხვევაში ჩვენ სწორედ კრიტიკის ისრები უნდა ქართულებს მიმართოთ, რომელიც რეალურად ჩანს, რომ იყენებს პროკურატურას სასამართლოს პოლიტიკური მიზნებისთვის და ზოგიერთ მძიმე საქმეში, სადაც ჯეროვანი მართლებების განხორციელების პირობებში შეიძლება ნამდვილად შედეგი დამდგარიყო, მაგრამ ამ საქმეებში ხშირად ჩანს, რომ ისინი არ ყოვენ დამოუკიდებლობის ობიექტურობის სხვა სამართლებრივ სტანდარტებს და რომელმაც არანაკლები უკვე რეპრესიული სისტემა შექმნა და ჩვენ დღეს ფასოდ ვაპარაკობთ იმაზე, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები აი არაფორმალური მართველის ფორმშია მოქცეული და ის მასთან პირადად დაკავშირებული პირები, პირად ურთიერთობებში დაკავშირებული პირები, ხო რა თქმა უნდა, ბანკირები, მენეჯერები, დიპლომატოლოგები და ასე შემდეგ მართავენ სახელმწიფოს და რეალურად ეს სახელმწიფო ჩამოშლის პირას არის, იმიტომ რომ ქართულიობდება ინტელექტუალურად თუ სხვა შესაძლებლობის სრულად გაკოტრებული პოლიტიკური ძალაა, რომელსაც ძალიან მცირე პროექტების მენეჯმენტი კი არ შეუძლია არათუ სახელმწიფოებრივი გარემოსახილებების თანთა კონკრეტულად დღეს აი ვან მერაბიშვილი როგორც კი გამოვიდა საპყრობილიდან გაჩნდა კითხვა საწავა ვან მერაბიშვილი რომელ პოლიტიკურ გაერთიანებასთან ანუ წავა ევროპულ საქართველოსთან წავა ნაციონალურ მოძრაობასთან თუ აი რომელ პოლიტიკურ პარტიას მიეკედლება ანუ ეს არის ერთი კითხვა თუმცა მეორე კითხვა აქვე არის რა შედეგს მოიწას ზოგადად ვან მერაბიშვილის პოლიტიკაში დაბრუნება ანუ ეს დააზარალებს ოპოზიციას რაღაც დადებით ნაბიჯებს მოუტას ხელისუფლებას თუ როგორ არის საინტერესო საკითხია თქვენი შეფასება როგორია ამ შემთხვევაში ჯერ სათხე და თვანო ბერაბიშვილს ეკითხარით და რა შედეგის მომტანი შეიძლება იყოს მისი დაბრუნება პოლიტიკაში ჩემთვის ძალიან რთული ამაზე ვაპარაკი მე არ ვარ პოლიტიკის ექსპერტი ამდენად რაც აი ასეთ ტიპის გაცვლა შეიძლება ჩემ სუბიექტური აზრი მქონდეს მაგრამ მგონი არის სერიოზული არ არის ამაზე ვაპარაკი უბრალოდ ბუნებრივია რომ ვანო ბერაბიშვილი რომელიც თავდაპირველად შეიძლება საქართველოს მინისტრი იყო შემდგომში პრემიერი და მთელი წავა გადაწყვეტილებები სწორედ მის განმოდიოდა და მასთან არის დაკავშირებული ბუნებრივია რომ მისი პოლიტიკაში დაბრუნება აი პოლარიზებას კიდევ უფრო მეტად ეს თემ ანტაგონიზმს რომელიც ქართულად ცნებას და ეკონომიკურ შეიძლება არსებობს და რომლითაც კიდევ ერთხელ ისინი არსებობენ და სარგებლობენ. ანუ დღეს პოლიტიკურ სიტუაციანობას ივანიშვილი ინარჩუნებს სააკაშვილით და სააკაშვილი ივანიშვილით. თუმცა არცერთი ეს ჯგუფი ჩვენს ინტერესებს რეალურად არ წარმოადგენს და ორივე ჯგუფის ინტერესი არის მხოლოდ დაავადების მოპოვება შენარჩუნება. თანდა დღეს წერდა ჩემი მეგობარი სოციალურ ქსელში
ისეთ ქვეყანაში მინდა ვიცხოვრო, სადაც არ მომიწევს გიგი უგულავას და ვანო მერაბიშვილის დაცვაო. ანუ მიუხედავად იმისა, რომ ეხლა თან ხვდებით, ჩემთვის განსაკუთრებით ტკივნეულია იმედის თემა, იმიტომ რომ ჟურნალისტი ვარ და ბუნებრივია მედიაში სპეციალიზმით შესვლა არ შეიძლება ვინმეს და რაიმეს ვაპატიოთ, მაგრამ ამის მიუხედავად რამდენად ჩანს პოლიტიკური ნიშნები ვანო მერაბიშვილის საქმეში, ხო ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე საკმიდან გაყვანის და რაღაცა კომარის სახეზე ჩამოცვის ფაქტი. რამდენად აქვს დღეს თუნდაც ადამიანებს, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს რაღაც ცუდ საქმეებს აკეთებდნენ, რამდენად აქვთ ამ ადამიანებს წვდომა სასამართლიან სასამართლოზე, რამდენად შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ, რომ ამ სასამართლო სისტემას შეუძლია ყველაფერს დაარქვას თავისი სახელი და როგორ მოახერხოთ იმგვარად რეფორმირება მაშინ თუ არ შეუძლია, რომ ვენდოთ სასამართლოს და რაღაც პოლიტიკური ნიშანი გამოირიცხოს წინა ხელისუფლების დანაშაულის გამოძიებას, როცა ეხება ხოლმე საქმე. ნამდვილად, სამართლის სასამართლოზე უფლება, ისე როგორც სხვა მნიშვნელოვანი უფლებრივი სტანდარტები ხდება და უნდა გავრცელდეს უპირობოდ ყველაზე, მათ შორის იმ პირებზე, რომელთა პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ჩვენ შეიძლება ძალიან მძიმედ ვაყენებდეთ. და ბუნებრივია, რომ ბურ პერიოდის საქმეებში, მათ შორის მერაბიშვილის საქმეზე ევროპის სასამართლოს აქვს საკუთარი გადაწყვეტილება მიღებული, თქვა იგივე უგულავას საქმეში ჩანს პროცესების პოლიტიზირების ნიშნები, ხო? თქვა იგივე უგულავას შემთხვევაში, როდესაც გენპროკურორი, მაშინდელი მთავარი პროკურორი უძრეს სასამართლოში სასამართლო პალატის წევრად მოგვევლინა და თქვა მიმართ განაჩენის მიღები ამ სამართლე გახდა, ხო? ამიტომ ბუნებრივია, რომ ქართული ოცნება, სწორედ იმის გამო, რომ ინსტიტუტები პოლიტიზირებულია, იმის გამო, რომ სასამართლო კომპანიის ხელშია და შეფოთ არისო, რომ უგულავად საქმეს მოგვიანებით მაშინ ჩაინიშნა, როდესაც კომპანიის წევრების ასე ვთქვათ, მოხვედრა და გაფორმება, მათი სტატუსების გაფორმება უცდეს სასამართლოში მოხდა და ამის შემდეგ მოხდა. ამიტომ კი ნამდვილად ის თუ აპირების მიმართ პროცესი როგორ მიმდინარეობს, აჩერს კითხვებს და პოლიტიზირების ნიშნებს, მაგრამ ამავდროულად ჩვენ პროცედურული დარღვევების და აშკარა დარღვევების მიუხედავად ჩვენ განცდა და დასაბუთება და თქვა იგივე მაინც ჩვენ კონკრეტული კითხულებები და სამართლებრივი არგუმენტები შეგვიძლია ვიხელმძღვანელოთ, თუ ჩვენ ვაყენებთ თქვა იგივე გავრილოვის ღამესთან დაკავშირებით ბატონი გახარიას პოლიტიკურ და შესაძლოა სამართლებრივ პასუხისმგებლობას და შეიძლება გადაგვეწეს სამინისტროს მაგალითად ამდობის პირები, ხო? ჩვენ შეგვიძლია ვილაპარაკოთ, თქვა მათ შორის გადადგა 6 მაისის დროს სამართლებრივ პასუხისმგებლობაზე ბატონი მერაბიშვილის მიმართ. და მე მინდა ვთქვა, რომ მაშინ აქციების დარბევა კიდევ უფრო ბრუტალური იყო, იმიტომ რომ მაშინ გასაცდელებსაც კი არავინ არ აძლევდა მოქალაქეებს და მუდმივ კალიდორებში ხდებოდა ადამიანების თემა და უკვე დაკავებული პირებისთვის დამთმე გასწორება. თუმცა მე არ მინდა, რომ ახლა ერთი დარბევა მეორე დარბევას შევადარო, იმიტომ რომ ორივე ძალიან ძიმებს პარკლი და პოლიციის მხრიდან მასობრივი გადაწყვეტილებები მოყვა. ამიტომაც შეიძლება ნამდვილად უნდა ითქვას, რომ ქართული ოცნებამ ისიც კი ვერ მოახერხა, რომ იმ ადამიანებს, რომლის ქცევაში და პოლიტიკურ გადაწყვეტილებაში აშკარა დანაშაულის ნიშნები ჩანდა, მათთვის მიღწია დეპოლიტიზებული და დამოუკიდებელი და სამართლიანი მართლმადიდებლობის რაც ბუნებრივია, რომ თქვა უკვე თითოეულ სისტემის მიმართ კრიტიკას აჩენს, მაგრამ აი აქ თუ და მორალური და ეთიკური სიტყვები არ უნდა დავყარყოთ და ჩვენ ამ დარღვევების პირობებში ჩვენ არ უნდა დავყარყოთ, ხო, ის სერიოზული შეცდომები და დარღვევები, რომელიც ამ ნათამბობების აპირებმა ჩაიდინეს. მაგრამ მე მართლა ჩვენ ხალხად უმიმედობის მდგომარეობაში ვარ, თუმცა აკრიტიკებ ორივე სისტემას, ორივე მართლობას უკვე თანასწორად და რაღაცა ტიპის პერსპექტივებზე მომავალზე ვნახავთ. ბუნებრივია, ეს ზოგადად ამ სისტემის ბრალიც არის, პრინციპში ივანიშვილის ხელისუფლება რაც მოახერხა, ეს არის ყველა ჯგუფის დელეგიტიმაცია. ჩვენ ხედავთ, თქვათ, მათ შორის როგორ მუშაობს ისი პროპაგანდისტული მანქანები იმისთვის, რომ სადაც კი სიცოცხლე, პოლიტიკური სიცოცხლე ფეთქავს, ეს იქნება აქტივისტური რიცხვები, სოციალური მოძრაობები, პროტესტები, ყველა ადგილას მოახერხა პროპაგანდამ და რეპრესიამ შეღწევა და დელეგიტიმაცია ამ ჯგუფების და მეორე ეს არის ის, რასაც ივანიშვილი ხელისუფლება აწარმოებს და რომელიც არც ერთ პოლიტიკურ ფაქტზე არ უქმნია, ეს არის ნიჰილიზმის წარმოება, ხო? უიმედობის მუდმივი წარმოება. დღესაც კი, რომ თქვა ადამიანები, ვინც პატრატ ნეგატიურად არიან განწყობილი ქართული ოცნების, მათ იმის გამო
რომ ამ ჯგუფის ხელში ადგა ადმინისტრაციული რესურსები, საპოლიციო რესურსები და ძალიან დიდი რაოდენობით ქონება და ეს ქონება, რომელსაც ივანიშვილი აპირებს, რომ გამოიყენოს წინასაარჩევნო ბიუჯეტ რაღიმატება ფინანსური ოპოზიციის მიერ არჩევნების დროს გამოყენებულ ფინანსურ და სხვა ტიპის რესურსებს, ძალიან ხშირად ეს რაღაცა ტიპის ნიშნებში გვაგრებს. გარდა იმისა, რომ მადლობა თანთა. თანთა, ძალიან დიდი მადლობა, სამწუხარო ჩვენ აღარ გვრჩება დრო რომ ამ თემაზე თქვენთან კიდევ ვისაუბროთ. მადლობა, უნდა დაგემშვიდობოთ, მაყურებელს შევახსენებთ, რომ თანთა მიქელაძე ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის თანასწორობის პოლიტიკის პროგრამის დირექტორი იყო. ჩვენი გადაცემის სტუმარი, ვისაუბრობდით ვანო მერაბიშვილის რეაბილიტაციაზე. საკმაოდ ხმაურიანი განცხადებით გამოიყენა ვანო მერაბიშვილი. და იქ წინასწარმეტყველა 1 წელიწადში ხელისუფლების შეცვლა. სიტყვა დავამხობთა ახსენა, რომელმაც გააღიზიანა განსაკუთრებით სახელისუფლებო წრეების წარმომადგენლები და რაღაცა ისეთი ის შეფასებები მოყავს უბუქათრო თქვა აგდებული, რომ ანო მერაბიშვილი ვეღარ დაბრუნდება ვერასდროს პოლიტიკაში სულფასოვნა, თუმცა მიხეილ სააკაშვილის ისი თანაგუნდელის და თანამოაზრის კომენტარიც გავრცელდა ასევე ყოფილმა პრეზიდენტმა დაწერა ტვიტერზე, თუ სწორად მახსოვს. Facebook-ის სოციალურ ქსელში, რომ მე ვამაყობ მისი გაუტეხლობით, შემართებით და სიმტკიცით და ვეთანხმები, რომ ივანიშვილი აუცილებლად დასრულდებაო, ესეთი განცხადება. ეს არის მოკლე ამონარიდი მიხეილ სააკაშვილის სოციალური ქსელში გამოქვეყნებული პოსტიდან. შეგვიძლია დავიძრათ პრინციპი შემდეგი ჰეშტეგისკენ, იმიტომ რომ რაღაცა აქტივისტური თემის გაგრძელებაცა შეიძლება ითქვას თემა, რომელიც ახლა უნდა ვისაუბროთ. კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანი არის ახალგაზრდების ჩართულობა, სამოქალაქო აქტივისტების ჩართულობა, მესამე სექტორის, მედიის, რომ ეს მოკლე მეხსიერება არ ქონდეს საზოგადოებას, შევახსენოთ მუდმივად რა იყო, რა გვაქვს და რა უნდა რა გვინდა რომ კონდეს. მორიგის სტუმარი შემოგვიერთა მარიამ ბაჯელიძე, მოძრაობა სირცხვილის ერთ-ერთი ლიდერი. საღამოშვიდობის მარიამ. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ერიკით მადლობა. პირველში 8 თვე გავიდა, მოკლედ 20-21 ივნისის ღამიდან. საკმაოდ ისეთი მძიმე დღე იყო. ჯერ გავრილობი ვიხილეთ პარლამენტის თავმჯდომარის სკამზე, შემდგომ ვიხილეთ ადამიანები, რომლებსაც უსწორდებოდა პოლიცია და შეიძლება ითქვას, რომ იმდენად რამდენადაც საკმაოდ ტკივნეული წარსული და გამოსვლა გვაქვს ამ ხრივ. და ამ თემაზე ვსაუბრობთ პრინციპში გადაცემის პირველ ნაწილში, კიდევ უფრო მძიმე იყო ამ კადრების ყურება. რა გვახსენდება 20 ივნისის ღამიდან 8 თვის შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ, რომ რაღაც 8 თვეა სირცხვილია, ასეთი ჰეშტეგიც გვაქვს დღეს. 8 თვის გახდა მოკლედ ის ამბავი, რის გამოც თქვენი მოძრაობა დაარსდა და რა გვახსენდება პირველი 20 ივნისის ღამიდან. პირველი, იცით რა არის, რაც დრო გადის, თავიდან როცა ახლა მომხდარიყო ეს ამბავი, უფრო ნეგატიური ემოციები მქონდა, მაგრამ ახლა როცა დრო გავიდა, თითქოს უფრო პოზიტიურად უყურებ ერთ ამბავს, მთავარ ამბავს. მგონია, რომ გარდამტეხი პროცესი იყო საქართველოს ისტორიაში, იმიტომ რომ სამოქალაქო მოძრაობამ და სამოქალაქო საზოგადოებამ მაჩვენა თავისი სურვილი ძალიან ღია და დაუფარავად და ძალიან ხმამაღლა კიდევ ერთხელ თქვა, რომ მას არ სურს საქართველოში რუსული გავლენების გატარება და არ სურს საქართველოს რუსული კუთხით და გზით განვითარება. მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები სახელმწიფოდან და სახელმწიფო აშკარად ძალას გადაამეტა და ძალიან სამართლმოდ მოიქცა მართლაც, ჯერ ერთი იმით, რომ კოლაბორაციაში შევიდა მკერთან და შემდეგ იმითი, რომ ამის განპროტესტება ხალხს დაუპირისპირდა ძალით. მიუხედავად ამ ყველაფრისა, მაინც მგონია, რომ არც ის მსხვერპლი ჩაივის უყალოდ, რაც ჩვენ სამოქალაქო საზოგადოებამ გავირეთ და არც მოთხოვნები დარჩება რაღაც გვერდზე, იმიტომ რომ ძალიან ხშირად სადეს ამას შემდეგ ჩვენი დისკრედიტებაც, რაღაც პროტესტის მარგინალიზებაც, თუმცა რაც შემიძლია ვთქვა, თქვა არის ის, რომ ამ 8 თვის განმავლობაში წარმოჩინდა ძალიან ისეთი უშრეტი და დაუღალავი შრომა კოლაბორაციონიზმის წინააღმდეგ, ოკუპაციის წინააღმდეგ და ნებისმიერი ხელისუფლების წინააღმდეგ, რომელიც არ გაითვალისწინებს ადამიანების აზრს და ადამიანების ნებას. მარიამ, გითხარით, აი რა როლი ითამაშა გავრილოვის ჩამოსვლა ოპოზიციის გაერთიანებაში? დღეს ხედავთ ჩვენ, რომ ოპოზიცია ძალიან რადიკალურად განსხვავებული მოსაზრებების და განწყობების პარტიებიც კი ერთად დგანან. იყო თუ არა 20 ივნისის ღამის ფაქტორი მათი გაერთიანების საქმეში?
იცით, ჩემი აზრია, რომ 20 ივნისზე მეტად შემდგომა პროცესებმა განაპირობა მათი გაერთიანება. რაღაც არ მინდა რომ ისე გამომივიდეს ძალიან ქედმაღურად, მაგრამ თვლი რომ მოძრაობა სირცხვილია, სამაში ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი, სწორედ იმიტომ რომ რაღაც მოახერხეთ ამ ბევრი ადამიანის ერთი საერთო მიზნისთვის გაერთიანება და გონია რომ დღესდღეობით როცა ეს ადამიანები ერთად შედან მაგიდასთან, მოლაპარაკებს მაგიდასთან, ამაში მნიშვნელოვანი როლი სწორედ ჩვენც მიგვიძღვის და არა მარტო რაღაც რამდენიმე წევრ სირცხვილეს, არამედ სამოქალაქო საზოგადოებას ყოველს, ვინც აპროტესტებდა 20 ივნისის ამბებს. სიმართლე გითხრათ, ანუ ოპოზიციის საქმეა ეს თვით როგორ წარმართავენ ამ მოლაპარაკებებს ერთმანეთთან და სიზამდე როგორ მოიქცევენ, თუმცა ჩვენ როგორც სამოქალაქო საზოგადოებას, როგორც ანუ პარტიული ინტერესების არ მქონე ადამიანებს, გვაქვს პროტესტი, მათ შორის იმის მიმართაც, რომ ამაგიდასთან ხედავთ რუსეთთან საკმაოდ ისეთ კარგი კონტაქტების ადამიანებს, ვთქვათ როგორც არის რაღაც აკაკი ასათიანი და ნინო ბუჯანაძე და ასე შემდეგ. თუმცა კარგი ფაქტი არის ის, რომ რეალურად ყველა ოპოზიციურმა ძალამ ну, უმრავლესობამ ნახა ის გამერთიანებული წერტილი და გადაწყვიტეს, რომ ერთობლივ ძალებით შეუტიან ბიძინა ივანიშვილის რეჟიმს საქართველოში. არ ვიცი შემდგომ როგორ განვითარდება საარჩევნო პროცესში ამას, როგორ თარგმნიან და რას იზამენ, თუმცა დღესდღეობით ეს პროცესი საკმაოდ სამაველია. მარიამ, ჩვენ ბუნებრივია მთელი ამ დროის განმავლობაში ჩვენი გუნდი, ჰეშტეგის გუნდი და საზოგადოებრივი მოძრაობის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს გუნდი ვაშუქებდით ამ მოვლენებს. 20 ივნისის აქციების შემდგომ სამი ძირითადი მოთხოვნა იყო აქციებზე და დაკავებული ადამიანები არიან პოლიტპატიმრები და უნდა გათავისუფლდნენ. გადადგეს გიორგი გახარია და პროპორციული არჩევნები. პროპორციული არჩევნები იყო მოთხოვნა, რომელსაც ხელისუფლება დაეთანხმა და შედეგად მიგვაჩნდა მთელი ამ დროის განმავლობაში, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ამ პროტესტმა ის შედეგები, რაც თავის დროზე მოითხოვა, მოთხოვნის სახით დააყენა, ვერ მიიღო, მიუხედავად იმისა, რომ მე არ უარყოფ იმ შედეგებს, რომლებზეც ეს მოძრაობა გავიდა. რა უნდა გაკეთდეს ეს მომავალში, იმისთვის, რომ ასეთი აქციელები, ჩვენ წინა ბლოკში ვანო მერაბიშვილზე საუბრობდით, ვანო მერაბიშვილს რაც არ ბევდა აქციას, გიორგი გახარიაც არ ბევდა აქციას და შემდგომში თუ იქნება ვიღაცა, არ ვიცი, სახელდაგვარს არ ვიტყვი, ვინც იქნება იმან, რომ ვეღარ გაბედოს მოქალაქეების წინააღმდეგ ძალის გამოყენება, როდესაც პროტესტი სამართლიანია, რა უნდა გაკეთდეს ამისთვის სამოქალაქო აქტივისტებისა, მედიის თუ პოლიტიკური ოპოზიციის მხრიდან? პირველი და მთავარი მოთხოვნა ჩვენი რაც იყო, ეს იყო პროპორციული არჩევნები. იმიტომ რომ რაღაც ეს ჩვენი რამდენიმე ადამიანის ან იქ შეკრებილი ადამიანების რაღაც მოსაზრება კი არა ის, არამედ ეს არის ძალიან კარგად დატესტილი სხვადასხვა ქვეყნების მაგალითზე და განსაკუთრებით ისეთი ქვეყნების მაგალითზე, რომელთაც საბჭოთა წარსული აქვთ. მე მგონია, რომ ნებისმიერი ხელისუფლება ადათოგვენ გადაამეტებს ძალას, თუ ის იქნება მოსული ხელისუფლებაში ერთპიროვნულად და თუ იქნება დამოკიდებული ერთი ადამიანის ნებას, ან თუ რაღაც თუნდაც ერთი კოალიციის გარშემო იქნება რაღაც გაერთიანებული, ხო, ერთნაირად მოაზროვნე ადამიანები იქნებიან ხელისუფლებაში. სწორედ ამიტომ პროპორციული არჩევნები მგონია გამოსავალი და აუცილებლად მისაღები. ახანდელი როგორც ვართ, ანუ 2024 წელს უნდა იყოს პროპორციული არჩევნები კონსტიტუციაში ასე წერია, თუმცა არ ვიცი ბიძინა ივანიშვილი რას იზამთ და როგორ შეცვლის კონსტიტუციას, იმიტომ რომ ამის საშუალება აქვს, იმიტომ რომ კონსტიტუციური უმრავლესობა მას აქვს, თუმცა მგონია, რომ ნებისმიერ შემთხვევაში უნდა ხელისუფლებაც არ უნდა მოვიდეს და როგორ რაც არ უნდა მოხდეს, ყველა ვარიანტში ჩვენ ისე უნდა მოვითხოვოთ პროპორციული არჩევნები და მიუხედავთ იმისა, რომ ეს თავიანთი დაპირება უკან წაიღეს, მოძლებოს სირცხვილეს, ანუ არ შეუცვლა თავისი დღის წესრიგი, ჩვენ ისე ვითხოვთ პროპორციულ არჩევნებს და არის ხოლმე რაღაც მოსაზრებები, რომ უკვე დაგვიანდა და აზრი აღარ აქვს და იმ მარტში თუ არ მოგვცან, მე აღარ იქნება. არ გვაინტერესებს მართლა. ცნობა შეიძლება მხოლოდ ნება, პოლიტიკური ნება და ეს ნება უნდა დადგეს 2020 წლის არჩევნებამდე. იმიტომ კი არა, რომ ვთქვათ 2020 წელს არჩევნების ამ ვთქვათ იმავე წელსში, ხო, შერეული სისტემაში ბიძინა ივანიშვილი ვერ დამარცხდება. გონია ძალიან მარტივად შეგვის დამარცხება ოპოზიცია თუ იმოქმედებს სწორად და გაერთიანებულად.
ამიტომ არა, იმიტომ რომ ისევ და ისევ არ მოვიდეს ერთი ხელისუფლება და არ აქვს მშობელი რომელი ხელისუფლება მოვა, არ იყოს ის დამოკიდებული მხოლოდ თავის ამბიციებზე. ამიტომ კიდე პროპორციული არჩევნები და ამიტომ მოძრაობას ისხუდა ბოლომდე მოითხოვს ამას და ბოლომდე იქნება დღისას რიგში ამ პროპორციული არჩევნების მოთხოვნა. გარდა ამისა მგონია რომ 20 ივნისის შემდეგ და ბოლო 8 თვეში მიუხედავად იმისა რომ ჩვენი მოთხოვნების ნაწილი არ შესრულდა, მიმაჩნია რომ მოხდა აი როგორ ვიტყვით, ძალიან ბევრი ლუსტრაცია მოხდა ძალიან ბევრი ადამიანის, ძალიან ბევრი იდეოლოგიის საქართველოში და ჩვენ ვაჩვენეთ, რომ პროტესტს აქვს ზალა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება რაღაც კონკრეტული მოთხოვნები არ შესრულდეს, პროტესტს აქვს შეუჩერებელი ზალა და მუდმივი პროცესია ეს ბრძოლის, ანუ არც მქონდა ილუზია იმისა, თქვა ერთ თვეში ან ორ თვეში, ან თუნდაც 8 თვეში რაღაცები შეიძლებაოდა, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მოკლევადაში სამხედრო საზოგადოება იზეიმებს წარმატებას, თუმცა ეს წარმატება იქნება დროებითი, თუ ჩვენ ისევ არ გავაგრძელებთ ბრძოლას უკეთეს საქართველოსთვის. ანუ რაღაც ცოტა მარია გამომივიდეს, მაგრამ ეს არის რასაც მართლა ფუძველი. ჩვენ ხედავდით მთელი ამ 8 თვის განმავლობაში როგორ გაიზარდა მოძრაობა და როგორ გაიზარდნენ ორგანიზატორები, რომელიც ანუ ახლა არ ამხოლოდ სირცხვილიაში არიან, ანუ სხვადასხვა ორგანიზაციებში გადანაწილდნენ. ჩვენ ნახეთ როგორ შეიქმნა ესე ჩვენს თვალწინ რაღაცა სამოქალაქო ქუჩის საზოგადოებრივი მაუწყებელი, მედია პლატფორმა შეიქმნა. მოკლედ აი რა პრეცედენტი იყო ეს, როგორ ახსნით ამას, როგორ შეაფასეთ აი პროტესტების ისტორიაში ეს რამდენად გამორჩეული და რა მნიშვნელობის მქონე პრეცედენტი იყო, ამაზე რო გითხრათ. ძალიან სუბიექტური ვიქნები, ცხადია, იმიტომ რომ ბოლო 8 თვეა მართლა მეორე ოჯახი არის ჩემი ეს მოძრაობა და სრულიად ერთმანეთს არ ვიცნობთ სირცხვილიას წევრები, საერთოდ ანუ არანაირ შეხება უმეტეს მათგანთან არ მქონია, თუმცა მივხვდით რომ არ აქვს მნიშვნელობა რამდენად დაკავებული ხარ თქვა ყოველდღიურ სამუშაოდ, იმიტომ რომ ჩვენი უმეტესი ნაწილი, ჩვენი მოძრაობის ადამიანების, ანუ მუშაობენ ყოველდღიურ სამუშაო აქვს და ამის შემდეგ ვიკრიბები და გეგმავთ რაღაც შემდგომ დღეებში როგორ მოვიქცეთ. არ აქვს მნიშვნელობა რა ინტერესები გქონს, ანუ თავარი თუ გაერთიანებს და თუ ეს არის ის რომ გვინდა უკეთეს ქვეყანაში ცხოვრება, რაღაც ნებისმიერ თემაზე შეგვიძლია მე უკვე კომპრომისებზე წავიდეთ და რაღაცაზე შევჯერდეთ. ჩემთვის ეს 8 თვე იყო იმისი რაღაც ძალიან კარგად ჩვენება იმ ფაქტის, რომ ადამიანებს შეუძლიათ კონსოლიდირება, კომპრომისებზე წასვლა, გაერთიანება ერთი მიზნისთვის, ერთი მიზნისკენ და რაღაც გამარჯვების მოპოვება. აი მართლა არ მინდა რომ ფრუსტრებოთ ვიფიქროთ თავი, საზოგადოება ფრუსტრებოთ იქნოს თავი, იმიტომ რომ თქვა პროპორციული არჩევნები უკვე არ გვაქვს. არა, იმიტომ რომ გიორგი ბახარია შინაგან საქმეთა მინისტრი არ არის, მაგრამ პრემიერ-მინისტრია. ეს ნაბიჯები ხელისუფლების არის რაღაც კარგად დაცილი და კარგად ატესტილი მსოფლიო მასშტაბით და ასე იქცევიან ხელისუფლებები, რომლებიც მიდიან დასასრულისკენ. ა ესეც არ არის ახალი, ეს არის ჩემთვის პირიქით იმის დამტკიცება, რომ ჩვენ სწორი გზით ვითარდებით. არის კიდე სხვა სამოქალაქო მოძრაობა არჩევნების წაგებამდე ვანო მერაბიშვილი დააწინაურა პრემიერ-მინისტრად, გვახსოვს ალბათ. მე კიდე ერთი კითხვა მინდა დაგისვა გახარიას დაწინაურებასთან დაკავშირებით. გახარიას დაწინაურება ახსენე და არ არის ისეთი თემა, რომელსაც რაღაცა ესე 26 მასი დარბევის მერე იყო, თუ სწორად მახსოვს, ხო, ცოტა მერე, მაგრამ ნუ გადაახრიეს და დაწინაურება არაა ის თემა, რომელსაც ესე ორი სიტყვით შევეხებით, ხო? საერთოდ რა გზავნილი იყო ხელისუფლების მხრიდან ახსენე, რომ კარგად დაცდილი მეთოდია და ცოტა რომ განვავრცოთ, იმიტომ რომ ადამიანები მართლა რავი თვეზე მეტი თუ ორ თვეზე მეტი იდგნენ ქუჩაში, გახარეს გადადგომის მოთხოვნით და საბოლოო ჯამში გახარია გახდა პრემიერ-მინისტრი. რა გზავნილი გამოაგზავნა სამოქალაქო აქტივისტებთან ვიძინა ივანიშვილმა ამ გადაწყვეტილებით? თუ პარლამენტმა დაამტკიცა ბოდიში. Ну, ვიძინებენ შეიძლება დაამტკიცა, ანუ მე მგონი არავის არ შეჭერა ადეკვატურად მოასრავნეს, რომ პარლამენტი ვიძინა ივანიშვილის გარეშე რამეს გადაწყვეტს, იმიტომ რომ მათ მისნებას ემორჩილებიან. იცით რა არის, ძალიან ბევრს ფიქრობდი აი ამ ნაბიჯზე, ნუ გასაგებია რომ ეს იყო ძალის დემონსტრირება, ეს იყო გზავნილი რომ არავის საზრი არ აინტერესებს, რომ მას თავისი დღის წესრიგი აქ დამდღის წესრიგს მიყვება და რაც უფრო მეტ პროტესტს ვაჩვენებთ, მით უფრო მეტი ძალას დაგვანახებს იქით ამ მხრიდან და ასე შემდეგ. ჩემთვის პირადად ეს იყო დეკლარირება იმისი, რომ ამ ადამიანს არ აინტერესებს არავის აზრი და მხოლოდ და მხოლოდ თავისი პირადი და რუსეთის პირადი ინტერესებით მართავს ქვეყანას. იმიტომ რომ აი როგორ წარმოგიდგენიათ, აი არ ვიცი მართლა ვინც განსხვავებულად ფიქრობს, როგორ წარმოუდგენია რომ
ადამიანს უყვარდეს თავისი ქვეყანა, ფიქრობდეს, რომ ის დემოკრატიული სისტემა განვითარდეს და ყოველდღე არ მიაქციოს და არ მოусმინოს ადამიანების აზრს და იმ თქვა, ჩვენ არ ვიყავთ პარტიულები, ძალიან ბევრს ცდილობდა და თვითონ რომ მოექცამ თავისივე ნათქვამში, ჩვენ თქოს პოლიტიკური პარტიების მიერ ვიყავთ მართულები და მე უკან ვეღარ დაიხია, ანუ ვეღარ აღიარა, ვეღარ ასოთეს ბიძინაიონის შუმა, რომ ჩვენ არ ვიყავთ ასეთი პოლიტიკური პარტიის მიერ მართული და თითქოს ანუ ელაპარაკები და არა პოლიტიკოსები ჩანდნენ მარიამ თქვენს გარემოცვაში და ძალიან ადვილი იყო манипуლირება ამ თემით, რომ თქვენ იყავით მართულები, ხო? ხადია, ანუ მარტივ შევა იყო, მაგრამ ეს პოლიტიკური პროცესია, რომელიც ამ პოლიტიკური აქტორების გარაშე მისი წარმართვა გონია, რომ არც იყოს სწორი და რაღაც მომენტში შევა შეუძლებელიც კი იყო. თუმცა პირველი შემთხვევა იყო ეს აქციების ისტორია, შესაძაც ჩვენ ვიყავით სამოქალაქო მოძრაობის მიერ ორგანიზებულ აქციაზე და არა პოლიტიკური პარტიების მიერ ორგანიზებულ აქციაზე და ისინი მოდიოდნენ როგორც დამსწრეები და არა როგორც ორგანიზატორები და ეს ბოლო კითხას კითხავ თუ შეიძლება უბრალოდ თქვენი აზრი მაინტერესებს, ჩვენ ვანო მერაბიშვილზე ვსაუბრობთ და ეხლა თქვენ ახსენეთ რაღაც პოლიტიკასთან პოლიტიკურ პარტიებთან აფილირებულად გაცხადებდაო მართველი გუნდიო. აი ვანო მერაბიშვილზე ვსაუბრობდით, რა დანაშაული ჩაიდინა მან მათ შორის აქციების ნაწილშით. თქვენ ეხლა თქვენი თაობა და ის ვინც დგას იდგა რუსთაველზე აპროტესტებს და სწორედ იმ ფორმით ადამიანების გამოხატვის თავისუფლების და უფლებების შელახვას, რაც გააკეთა თავის დროზე ვანო მერაბიშვილმა, ხო? მე უბრალოდ მაინტერესებს თქვენი აზრი, აი ვანო მერაბიშვილი რო გამოჩნდეს თქვენი გულშემატკივრების რიგებში, მისაღები იქნება თუ არა თქვენთვის? აი რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან ერთად რა მნიშვნელობა აქვს? როგორც აღნიშნე, ამ პოლიტიკურ გაერთიანებაშიც, ანუ რაღაც ოპოზიციის გაერთიანებაში არიან პარტიები, რომლებიც ჩვენთვის მიუღებლები არიან. პირადად ჩემთვის ანუ ვერ ვიტყვი, რომ ვიღაცის მხარდაჭერა მიუღებელი იქნება, ხო? ანუ იმიტომ რომ ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება უჭერდეს მხარს იმას, რის მხარდაჭერასაც საჭიროდ. თუმცა ჩემი პოზიცია, პირადი პოზიცია და ეს არის მოძრაობის პოზიცია, თუმცა არ მგონია რომ განსხვავებულად ფიქრობენ, არის ის, რომ ცოტა მეცინება კიდევაც, შესაძაც ვთქვათ, ხედავ ასეთ ადამიანებს, რომლებიც გამოდიან ციხიდან და პირველად ამბობენ არის, რომ უნდა დაემხოს რაღაც რეჟიმი. მიუხედავთ იმისა, რომ პატივს ცემი ნაწილში რომ არ მოიხადა 7 წელი თავის დანაშაულების გამო, მისი მსგავსი განცხადება მაინც მიუღებელი მგონია და არანაკლები დანაშაული აქვს მას სამოქალაქო საზოგადოების მიმართ, თუმცა აქვე გულსვამ ხას, რომ ახლა ვანო მერაბიშვილი 1000 რუბლის ნაკლები საფრთხეა საქართველოსთვის, ვიდრე ბიძინა ივანიშვილი და მოქმედი პოლიტიკური პარტია, მართველი პარტია ქართული ოცნება და რუსეთი, რომელიც 2020 წლის წინასაარჩევნო ამ პერიოდში კიდევ უფრო აქტიურად ჩაერთვება. ამიტომ ჩემი პირადი აზრია, რომ ახლა არ არის დრო ერთმანეთთან რაღაც დაპირისპირებების და წარსულის ხსენების, იმიტომ რომ ესეც ასხამს წყალს ქართული ოცნების ნარატივსა და პოლარიზაციას უფრო მეტად ზრდის. თუმცა იმისთვის, რომ პოლარიზაცია არ გაიზარდოს, მგონია, რომ ასეთ ადამიანებს ამ შემთხვევაში გულისხმობ ვანო მერაბიშვილს უფრო მეტად იფიქრონ, რა სიტყვა და როგორ განცხადებებს გააკეთებენ. თუ ცხადია მათაც და თავი შეიკავონ უბრალოდ აი ამ ქმედებისგან, რომელიც თქვენ შეიძლება დაგაზარაოთ. კარგი, მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და გამოხატეთ თქვენი აზრები. მაყურებელს შევახსენოთ, მარიამ ბაჯელიძე, მოძრაობა სირცხვილის ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი უნდა დავიძრათ მახას უკვე ბოლოს და დავიძრათ შემდეგი ჰეშტეგისკენ. 2019 წლის 20 ივნისის საქართველოს უბრალოდ ეს სხვა თემა იყო, რომელიც სუფლიორ გაეჭედა, ბათუმში ჩატარდა ქალთა გაძლიერების კონფერენცია, კავკასიის კონფერენცია. აქედან არიან დღეს ჩვენი სტუმრები, გელა სული, შემოქმედებითი კავკასიის დამფუძნებელი, ეს იყო ორგანიზატორი აქცია, და ნათია ბუკია, პროექტის არტ მითი ერთ-ერთი დამფუძნებელი. ისინი შემოგვერთდებიან ახლა სტუდიაში, ჩვენ ცოტა გადავლაგდებით და დავიწყებთ ქალთა გაძლიერებაზე საუბარს. მოგბძანდით და პროდიუსერს მერე მოვთხოვთ პასუხი. დავილაპარაკოთ კაცრად. გადმოჭაკი მახას შენაკეთ. ერთი აქეთ მოგბძანდით, შუაში მე დავჯდები და რაღაცნაირად მე გონით ჯუ დავლაგდეთ. მოგბძანდით, მოგბძანდით. აქეთ მოგბძანდით. თავისუფალი სტუდია გვაქვს თქვენი, ანუ დავბძანდით. შესაძლებელია სრულად მოძრაობა. ჩვენ სტუდიაში ყველაფერი შეიძლება. მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ცუდ საწახნის წინ დასრულდა ეს კონფერენცია ჩვენთვის, როგორც არის ცნობილი. პირდაპირ იქიდან მორბიხართ, ხო? დავიწყოთ მასში საუბარი, რომ კონფერენციაზე ქალთა გაძლიერება არის თემა, რომელსაც, რა ვიცი, რაც არ უნდა ყოფილიყო კონფერენცია, ფორუმი, ტრენინგი, არ აქვს მნიშვნელობა. ჩვენი გადაცემა აუცილებლად დაუთმობდა დროს. რა ტიპის კონფერენცია იყო ეს? თქვენგან დავიწყებ ამ კითხვით. რა ტიპის კონფერენცია? ახან თქვენი ორგანიზაცია ერთ-ერთი ორგანიზატორი. რა ტიპის კონფერენციაა ეს? რა მიზნებს ისახავს და რატომ გადაწყდა ამ კონფერენციის ბათუმში ჩატარება? ძალიან კარგი კითხვაა. დიდი მადლობა პირველ რიგში, რომ მოგვიწვიეთ.
დავიწყებ თვითონ კონფერენციის კონტენტით, ანუ შინაარსით. ეს იყო სამი კავკასიის სამი ქვეყნის შემოქმედებით ინდუსტრიაში მოღვაწე ქალებისთვის გაკეთებული ღონისძიება. აქ მონაწილეობას იღებდნენ მეწარმეები, კულტურის მენეჯერები და ხალხი, რომელიც ზოგადად კულტურის სფეროში ჩართული იყო, კულტურის მენეჯერები. გარდა ამისა, ჩვენ მივიღეთ დაფინანსება ფინეთის ალცუდან და ძალიან საინტერესო სპიკერი ყავდა ჩამოყვანილი ერთ-ერთი ძლიერი ფინური ორგანიზაციისა, რომელმაც ჩაატარა ლექცია და ხვალ კიდე ატარებს Apple Workshops. გარდა ამისა, ძალიან საინტერესო ქართული სპიკერები ყავდა, ნათი არი ერთ-ერთი. ყველა მათგანი წარმოადგენს საქართველოში არსებული ძალიან ძლიერი და ძალიან საინტერესო კულტურულ შემოქმედებით ორგანიზაციას, რომელიც ჩემზე ძალიან კარგ შემოქმედებით და ამავდროულად საზოგადოებრივ საქმეს ასრულებს. ბატონ გელა, მე სანამ მიზნებზე ვკითხავ ნათიას და თქვენს, მანამდე უბრალოდ მინდა გკითხოთ, აი ინტერნაციონალური არის ეს კონფერენცია საერთაშორისო, ბათუმიანიშნით გამოარჩიეთ, აი ქონდა თუ არა რაიმე კონკრეტული მიზეზი, რომ გარდა იმისა, რომ ზღვის ხედი მოგზონთავო. იცით და დავიწყოთ იქიდან, რომ ბათუმი მე ძალიან მიყვარს, ეს პირველი. ესე იგი, არ შეიძლება ისეთ ქალაქში ჩაატარო, რომელიც არ მიყვარს ბათუმზე ბიზნესი ისე მიყვარს. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ჩემზეც გარკვეულობა მას რატომ მივედით, ეს იყო რომ ბათუმი არის თბილისის მერე ყველაზე ისეთი კულტურით, ეკონომიკით და ამავე დროს კულტურითაც გამორჩეული ქალაქი. თვითონ ეს კონფერენცია ემსახურება აი რაღაცნაირად არა მარტო დედაქალაქების, არამედ მეორადი რეგიონალური ცენტრების გაძლიერებასაც. ისე რომ ბათუმს სამხრივ ძალიან კარგი ფუნქცია აქვს. და მესამე მიზეზი ხო არ მოგატყუოთ, იმდენად კარგი კონფერენცია გამოვიდა. ნუ ძალიან მინდა რომ აი ფაქტობრივად ყოველწლიური იყოს და ჩატარდეს ბათუმში. და ბათუმში ქალები არიან ძალიან აქტიურები, ეგეც უნდათ ხარ. მომავალი წელს 20 თებერვალსაც გვეყოლებით ეთერში. თან ეს დაახლოებით ისეთი დრო არის ბათუმში, შედარებით ნაკლები ხალხია, ძალიან კაი ამინდია და უბრალოდ აბსურდია რომ ხალხი ეჩამოდეს. მიზნებზე და გკითხოთ და თქვენს მონაწილეობაზე ბუნებრივია, აი რა მიზნებია აქ აი ამ შეხვედრას შეკრებას, თქვენ გაუზიარებთ თქვენი გამოცდილება როგორც ბატონმა გელამ თქვა მონაწილეებს. როგორც მადლობა რომ მოგვიწვიეთ და ბატონ გელას რომ დამპატრიჟა როგორც მომხსენებელი ერთ-ერთი და შესაძლებობა მქონდა რომ გამეზიარებინათ ჩემი გამოცდილება ამ სფეროში, ანუ ჩემთვის ეს კონფერენცია ორი მნიშვნელოვანი საკითხის გამო არის მნიშვნელოვანი, ერთი არის ქალთა გაძლიერება და მეორე შემოქმედებითი ინდუსტრიები, ანუ ორივე ეს თემა ჩემთვის ძალიან ახლოს, იმიტომ რომ ქალი ვარ და შესაძლოა მეხება და მნიშვნელოვანია ჩემთვის რომ ქალები ზოგადად თავისუფლებაში გაძლიერდნენ, მაგრამ ასევე ვარ შემოქმედებითი ინდუსტრიების წევრი და მგონი რომ ეს ორი საკითხი ერთმანეთთან კარგად ჯდება, იქიდან გამომდინარე რომ ძალიან ბევრი ამ ინდუსტრიაში არის ქალი საერთოდ, ანუ მე პირადად ვარ კონკრეტულად რა გამოცდილება გაქვთ? ანუ კონკრეტულად ის გამოცდილება მაქვს, რომ მე ვარ გალერისტი, ანუ გალერეა ArtBeat-ის პროექტ ArtBeat-ის თანადამფუძნებელი, რომელიც უკვე მე 5 წელი არსებობს და ჩვენი გალერეა, რაც ჩვენი გალერეა გავხსენით, ანუ საქართველოს ფილიში რაც გაძლიერდა ხელოვნების სცენა, საკმაოდ რამდენიმე გალერეა გაიხსნა უკვე და ყველა გალერისტი, ვინც არის, არიან ქალები. და ძალიან მიხარი, ანუ მე კენდერული თანასწორობა თქვენთან დაცულია, ხო? კარგადაა. იცი რა არის, ანუ თანასწორობა ხა ამ კონფერენციაზე არ გამოვიდა რომ დაცულია, საერთოდ მე პირადად ვარ თანასწორობის მომხრე. უბრალოდ თანასწორობას რომ მივახცეთ, ალბათ სწორედ საჭირო არის ესეთი ხალხები, იმიტომ რომ ქალები გაძლიერდნენ, რა გაძლიერებაზე საუბრობთ ამ შემთხვევაში გეპატიებს. თანასწორობას, თორე ბატონი გელა რო იყო წარმომადგენელი და ორგანიზატორი, მაგან უკვე გადაწონა, თორე უბრალოდ მონაწილეები ქალები იყვნენ. შეიძლება გაძლიერებაზე ვიტყვე. ზუსტად ამ თემაზე ნუ მეკითხები რომ ქალები გაძლიერებაზე როდესაც საუბრობთ, ცოტა ისეთ ტერმინი ახლა იგი ენჯეოშნიკური ტერმინია, რომ აღხსნათ შინაარსი, რაში სახავს მიზნად თავთა გაძლიერება. ჯერ ესეთი მე ცოტა ხა ხვდები რომ ცოტა ქართულშიც ცოტა მიჩის არა, მაგრამ თუ დიდი ხანი ამერიკაში ხო ძალიან კარგად საუბრობ. Empowerment ეს სიტყვა, რომელიც სიტყვასიტყვით ითარგმნება როგორც გაძლიერება, მაგრამ არა კონტექსტუალურად ჩემი აზრით უფრო კარგი სიტყვა იქნება ხელშეწყობა, რომელიც გაძლიერებით უფრო ისეთი სიტყვაა. ის კი არა რომ ვიღაცა მაი დამოწონ გააძლიერო ვიღაცაზე ძლიერი გახადო, არამედ უბრალოდ ხელი შეუწყო რაღაც გარკვეულ კუთხით. და ჩემი აზრით იმის გამოც რომ რეგიონში ხდება, ეხა დედაქალაქებში, თბილისში, ბაქოში, ცერევანში ძალიან ძლიერ პოზიციებზე არიან ქალები, მით უმეტეს კულტურულ სფეროში. მაგრამ თქვენ თუ შეხედავთ მეორე, მესამე ქალაქებს, იქ ასეთი სიტუაცია არ არის. და განსაკუთრებით თქვათ სოფლებში არ არის. ისე რომ იქ მართლა საჭიროა ეს თემა, რაც ათი აღნიშნა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს ხელშეწყობა ქალების
რომ მათ კარგი რაღაცები გაიგონ და თავიანთ ადგილებს, გეოგრაფიულ ადგილებს დაუბრუნდნენ და ლიდერები გახდნენ თავიანთ სფეროში და რაღაცეთ საქმიანობას მიიღონ ხელი, რომელიც მათ საზოგადოებრივ თემს მიეხმარება. ბატონ გელა, გარდა იმისა, რომ აი თქვენ გაძლიერებაში რასაც გულისხმობთ, რაღაც უფრო კონკრეტულად მინდა რომ ითხრათ, გარდა იმისა, რაღაცა თქვენ გსურთ, რომ ქალები იყვნენ რეალიზებული მაგალითად იგივე თავის პროფესიაში, ხო, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეკონომიკური და სოციალური მხარე, აი გუშინ და გუშინ წინ გადაცემებში ქონდა სამწუხაროდ აი ფემიციდის თემები და ძირითადად სახელდება ხოლმე მიზეზებად რაღაცა სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა, რომ ქალები ვერ იცავენ საკუთარ თავს, არ არიან რეალიზებულები და ვერ არიან დამოუკიდებლები, ანუ და ნუ რატომღაც მამაკაცებს გქონიათ რომ საკუთრებად აღიქვავენ. აი ამ ნაწილში რამდენად არის ჩადებული ეს კომპონენტი ქალების გაძლიერებაზე, როცა ვსაუბრობთ მათი ეკონომიკური გაძლიერებაზე და როგორ ხედავთ ამ პრობლემის მოგვარებას. და ეგ რა თქმა უნდა ძალიან რთული საკითხია, მე დაწუნებული ვარ ჩვენზე გაცილებით უკეთაც შეუძლია ამ თემის არტიკულირება ათეს, მაგრამ ორ ციტყას გეტყვით. პირველი ის, რომ ეკონომიკური სტრუქტურა სოფლიოში, როგორ ვთქვა, ბიზნესი როგორ მუშაობს და ადამიანები იცვლება. ეს ნიშნავს, რომ დიდი კორპორაციები, დიდი ინსტიტუციები, სადაც ადამიანები მიდიოდნენ და წლების განმავლობაში მუშაობდნენ და ამ ინსტიტუციებში კასები უფრო კარგესნობენ თავს ტრადიციების გამო, ეს ინსტიტუციები სუსტდება. ქალებს გარკვეულწილად აქვთ ძალიან კარგი შესაძლებლობა თვითონ დაიცვას. ძალიან ბევრი რაღაცა. აი ანტრეპრენორია მეწარმე, რაც ქვია ხდეს ფაქტულ შემოგდეს სიტყვა და კულტურის სფერო განსაკუთრებით ისეთი დარგია, კულტურის და შემოქმედებით ინდუსტრიების თუ გაცილებით მარტივია მათთვის, აი რაღაცა გარკვეული ეკონომიკური დამოუკიდებლობის მიღწევა. ეს არის ერთი, რომელიც ერთი ფაქტი და იქნებ ნათეს და გავაგზავნოთ ეს თემა, უბრალოდ დავამატებ კიდე ერთ კითხვას, იმიტომ რომ ეკონომიკური ქალთა ეკონომიკურ სიძლიერეზე ვლაპარაკობთ და ეკონომიკური სიძლიერის როლზე, მათ შორის ოჯახური ძალადობის პრობლემის ამოფრაში, მაგრამ ამავდროულად რომ დაამატოთ თან ეკონომიკური სიძლიერის მიღწევაში, აი რა დამატებითი ბარიერები ხვდება ქალებს, იმიტომ რომ შეიძლება ხელოვნება არის ერთ-ერთი სფერო, რომელსაც შეიძლება მარტივი, მაგრამ ზოგადად ცხოვრებაში ძალიან ბევრი ბარიერის გადალახვა უწევთ ქალებს. ძალიან სამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხს ვეხებით, რომ დარწმუნებული ვარ, არ მომეცემა შესაძლებლობა, რომ ბოლომდე ვუპასუხო, ამიტომ უფრო გამოვალ ჩვენი თემიდან გამომდინარე, ანუ ზოგადად შემოქმედებით ინდუსტრიიდან გამომდინარე და თქვათ სწორედ ამ ინდუსტრიებში რას შესაძლებლობები აქვთ ქალებს, რომ თუნდაც მოიპოვონ ეკონომიკური დამოუკიდებლობა. ანუ ჩემი აზრით შემოქმედებით ინდუსტრია არის ძალიან მნიშვნელოვანი, ნუ თემოსოფიოში უკვე ძალიან მნიშვნელოვანი გახდა, ანუ ხედავთ, რომ ყველა განვითარებული ქვეყანა რამდენად ამ ინდუსტრიებს აქცევს მეტ და მეტ ყურადღებას და რესურსებს, იმიტომ რომ მხოლოდ თქვათ რაღაცა ისეთ ბენეფიტს კერხედავენ, რომელიც რაღაცა ანუ კულტურულ და თქვათ რაღაც შემოქმედებით ბენეფიტს ასევე ხედავენ ბენეფიტს ციფრებში, თუნდაც აი რომ მოვისმინეთ თქვათ ფინეთის მაგალითი, ანუ გამხელა შემოსავალი მოუტანა ფაქტიურად ფინეთის ეკონომიკას, ანუ ამ ინდუსტრიებში ძალიან დიდი ინვესტიციის ჩადება ქვეყნის მხრიდან, ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია ამ მაგალითების გაზიარება თქვათ საქართველოს და მგონია რომ განსაკუთრებით საქართველოსთვის, იმიტომ რომ მგონია რომ საქართველოსში არის მართლაც აი ეს რაღაც ქართველები ვართ ძალიან შემოქმედებითი ხალხი, ანუ ამის ჯერა მართლა და შესაბამისად გონია რომ ეს გამოიღებს ძალიან დიდ შედეგს თუ ამ სფეროში რაღაც მოხდება დიდი რესურსების მობილიზება, მაგრამ განსაკუთრებით ქალებისთვის რატომ არის საინტერესო, ანუ მე თვითონ ვარ დედა, მყავს სამი შვილი და ზოგადად რა თქმა უნდა, ანუ ყველა ვიცით და ქალმაც და კაცმაც, ანუ ეს თემა ზოგადად რომ როგორ დააბალანსოს ქალმა ოჯახური ცხოვრება და თქვათ სამუშაო და როგორ გაიკეთოს კარიერა, როდესაც თქვათ ნუ მაგალითად თუ მუშაობს ბანკში, უწევს რომ დილდან საღამომდე იქ მუშაობა, მე რენ ბავშვსა უყოს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ოჯახის საქმეები, ანუ ეს რადგანაც ანუ შემოქმედებითი ხალხი და ზოგადად ინდუსტრია არის ბევრად უფრო მოქნილი, ანუ შესაბამისად გრაფიკიც არის ბევრად უფრო მოქნილი, ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობა რომ იმუშაო რაღაც ნახევარ განაკვეთზე, ან რაღაცას რომ დაიწყებს შენ თვითონ დააბალანსო ეს გრაფიკი. მე პირადად ანუ ამ თემაზე ძალკე მქონდა გამოსვლა სხვა კონფერენციაზე და მგონია რომ აი განსაკუთრებით ძალიან საინტერესოა მაგ კუთხით ქალებისთვის, იმიტომ რომ ანუ აი ეს ცხოვრების ბალანსი შეუძლიათ რომ იპოვნონ და მართლა გქონდეთ კარიერა და აკეთონ რაღაცა კონკრეტული საქმე, რომელიც არის მათთვის საინტერესო, მაგრამ ასევე რა თქმა უნდა, ანუ აი ზუსტად ეს კონფერენცია ჩემ ეს მაგიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ აი ამ საქმიანობა როგორ გადაიყვანო თქვა იმაში, რომ თქვა შენ გარჩინოს და ეკონომიკური სარგებელი მოგიტანოს, აი ზუსტად მაგიტო არის საინტერესო აი ამ ხალხის ერთმანეთთან დაკავშირება, რომელიც სხვადასხვა ორიგი კონფერენცია სხვადასხვა მრავალრიცხოვანი და სხვა პრეზენტაციები, ძალიან ბევრი ადამიანი მონაწილეობდა იქ, მარტო გამოსვლები არ იყვნენ, ანუ ვინც ესწრებოდა და ვინც პროექტი გააგზავნა და ერთმანეთში მიმოცვლა და თუნდაც ანუ ფინეთის მაგალითზე თქვათ ნახვა როგორ ახერხებდნენ ამ ყველაფერს, ეს არის უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა სამწუხაროდ ჩვენი
დრო ამოიწურა, გადავაჭარბეთ დროს და პროდიუსერი გვაკვაპინებს რომ უნდა დავამთავროთ. შემდეგ კონფერენციაზე მეტად დროსაც უნდა დროზე მოხვიდეთ. ძალიან დიდი მადლობა. ესეა დღეისთვის ბოლო ჰეშტეგი. შევახსენოთ მაყურებელს რომ გელა სული შემოქმედებითი კავკასიის დამფუძნებელი და ნათია ბუკე პროექტ Art Bit-ის დამფუძნებელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები, საუბრობდით ქალთა გაძლიერებაზე. ძალიან დიდი მადლობა და სწრაფა დავამშვიდობთ მაყურებელს. ესეა ბოლო ჰეშტეგი ხვალდაუბრუნდებით ხვალ საღამოს 19 საათზე. ვიქნებით ისევ ეთერში ახალი ჰეშტეგებით, ახალი თემებით. 7 საათი ჰეშტეგის დროა. ნახვამდის.